სივრცე, რომელმაც საქართველოს საცალო ვაჭრობის მიმართულებით თამაშის წესები უნდა შეცვალოს, რამდენიმე თვეში გაიხსნება. თბილისი აუთლეტ ვილიჯის დამფუძნებლების გეგმები ამბიციურია და ამბობენ, რომ პროექტის მთავარი მიზანი საცალო ვაჭრობის სფეროში ახალი სტანდარტების დამკვიდრებაა. ამ სივრცეში მოსულ სტუმარს გაზაფხულის მიწურულ საერთაშორისო პრემიუმ ბრენდების მრავალფეროვანი არჩევანი უნდა დახვდეთ. თბილისი აუთლეტ ვილიჯის გუნდმა მასშტაბური პროექტის საზოგადოებას ოფიციალურად წარუდგინა და გახსნის თარიღად 29 მაისი დაასახელეს. სტუმრებს შორის იყვნენ საერთაშორისო ბრენდების წარმომადგენლები, რომლებიც მსოფლიოს სხვადასხვა მოდური მაღაზიებიდან თბილისის აუთლეტ სივრცეში საკუთარ ბრენდებს წარადგენენ. შოპინგის მოყვარულების ახალ მისამართზე, რომელი ბრენდები გამოჩნდებიან, ჯერ სიურპრიზად რჩება. ცნობილია, რომ თბილისი აუთლეტ ვილიჯის პირველი ფაზა 70 ბრენდს და 8 გასტრონომიულ ობიექტს მოიცავს. აუთლეტ სივრცის შემქმნელები ამ გარემოში რეგიონული მასშტაბის მიზიდულობის ცენტრის შექმნას გეგმავენ და სტუმრების 29 მაისს პირველად მიღებას მალევე სექტემბერში კიდევ ერთი უფრო მასშტაბური Back to School კამპანიის ფარგლებში გახსნაც მოყვება. ჩვენ გვექნება ადგილზე ლაუნჯი, პერსონალ შოპერები გვეყოლება, რომლებიც კიდევ უფრო მეტ თავისუფლებას მისცემს ჩვენს ვიზიტორებს და ჩვენს მომხმარებელს, რომ ისიამოვნონ შოპინგის ახალი გამოცდილებით. ასევე ბენესთან ვთანამშრომლობთ აქტიურად და გვეყოლება შატლები თავისუფლების მოედნიდან და სხვა მნიშვნელოვანი ლოკაციებიდან. HR ფესტივალებს ვგეგმავთ თბილისი აუთლეტ ვილიჯის ფარგლებში და ჩვენს პარტნიორებს დავეხმარებით გუნდის დაკომპლექტებაში და შემდგომ უკვე მენეჯმენტშიც. გვექნება დამთვლელი, ვიზიტორების დამთვლელი, ასევე ინოვაციური სისტემა, რომელიც ქესსაც კი განასხვავებს ვიზიტორების ქესს და ყოველთვიურად ჩვენი მიზანია, რომ ჩვენს პარტნიორებს, ვინც წარმოდგენილი იქნება ჩვენ სივრცეში, შევთავაზოთ რაღაცა განსაკუთრებული, კომფორტული და მათი ბრენდების პოზიციონირებისთვის საუკეთესო პლატფორმა. თბილისი აუთლეტ ვილიჯის გუნდს შოპინგ ტურიზმის განვითარების გეგმა აქვს. აუთლეტის სტრატეგიულმა მდებარეობამ ტურისტული ნაკადების ზრდას ხელი უნდა შეუწყოს, მათ შორის აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან და თურქეთიდან. ამბიციური გეგმის ნაწილია ისიც, რომ ქვეყანაში შოპინგის რეგიონული კერა შეიქმნას და თბილისი მოდის გლობალურ რუკაზე თბილისი აუთლეტ ვილიჯთან ერთად მოინიშნოს. ჩვენი მიზანია, რომ მომხმარებელს, ქართულ მომხმარებელს და არა მარტო ჩვენ ქვეყნის ყველა ვიზიტორს შევთავაზოთ ის უნიკალური შოპინგ გამოცდილება, როგორიც არის, ვთქვათ, ევროპაში, აუთლეტ მსგავს აუთლეტ ვილიჯებში და ამისთვის ძალიან მჭიდროდ ვმუშაობთ ჩვენს პარტნიორ ბრენდებთან, რათა მათ კარგი წარმოდგენა და სწორად დაინახონ ჩვენი მიზნები და ის დამოკიდებულება, რაც გვაქვს ამ ცენტრის მიმართ. თბილისი აუთლეტ ვილიჯის პროექტის განვითარების ეტაპი არაერთი სიახლის დანერგვას და ადგილობრივი ბაზრისთვის უნიკალური შეთავაზებების უზრუნველყოფას მოიცავს. მასშტაბური პროექტის სისრულეში მოყვანის გზაზე თბილისი აუთლეტ ვილიჯის გუნდმა TBC ბანკთან პარტნიორობით იარა. ბანკმა პროექტში რამდენიმე ათეული მილიონი ლარის ინვესტიცია უკვე განახორციელა. TBC ბანკი, ასევე პირადად მე, თბილისი აუთლეტ ვილიჯის პროექტის აქტიური მხარდამჭერები და პარტნიორები ვართ აღნიშნული პროექტის იდეის გაჩენის ეტაპის დღიდანვე. მიხარია, რომ უკვე თვალს ვადევნებთ ამ განსხვავებული საინტერესო და მაღალი კლასის და ხარისხის სავაჭრო სივრცის გახსნის პროცესს. მჯერა, რომ საქართველოსთვის აღნიშნული პროექტი საცალო ვაჭრობის სექტორის განვითარებას ახალ ეტაპზე გადაიყვანს. TBC სექტორის ლიდერია და გვიამაყება, რომ დღეს არაერთი ჩვენი პარტნიორი კომპანია არის აქ წარმოდგენილი. აღნიშნულ პროექტში უშუალოდ TBC-ს 40 მილიონ ლარზე მეტი აქვს უკვე ინვესტირებული და მზად ვართ ბოლომდე მხარი დავუჭიროთ კომპანიას. მსოფლიოს წამყვანი ბრენდები აუთლეტის კონცეფციით საქართველოში თბილისი აუთლეტ ვილიჯის სივრცეში ახალ მიზიდულობის ცენტრს ქმნის. პროექტის ორგანიზატორები და პარტნიორები დარწმუნებულები არიან, რომ ეს სივრცე ქვეყნის სავაჭრო ეკოსისტემაში როგორც მომხმარებლისთვის, ისე ბიზნესისთვის ახალ შესაძლებლობებს გააჩენს.